შემოქმედებითი კლასტერების ეკოსისტემის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ამ პროცესში ჩაერთოს ერთდროულად სამი სექტორი. ეს არის საჯარო, კერძო და სამოქალაქო. ეს ორდღიანი ვორქშოფი სწორედ ემსახურებოდა ამ სამივე სექტორის სხვადასხვა წარმომადგენლის, ცნობიერების ამაღლებას, იმ სხვადასხვა მექანიზმის შესახებ, რომლის დანერგვითაც შესაძლებელია, რომ საქართველოში გვქონდეს ბევრად მეტი მულტიდისციპლინური შემოქმედებითი სივრცე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ვორქშოპს ესწრებოდნენ ისეთი სტრუქტურის წარმომადგენლები, როგორებიც არის ეკონომიკის სამინისტრო, ქონების მართვის სააგენტო, ფინანსთა სამინისტრო, კულტურის სამინისტრო, თბილისის მერია, იმიტომ რომ სწორედ აი ამ სტრუქტურებთან თანამშრომლობით არის შესაძლებელი სხვადასხვა ტიპის საგადასახადო შეღავათების მოდელების საბოლოო იდენტიფიცირება და დანერგვა ეროვნულ დონეზე. მნიშვნელოვანია, რომ ეს შედეგად გამოიღებს იმას, რომ ჩვენ კიდე უფრო დაუახლოვდებით ევროპულ სტანდარტებს და გავზრდით თუნდაც ფილანთროპიის კულტურას საქართველოში.